Ახალციხის რაიონულ სასამართლოში ლევანოვ ჯანდის სარჩელის განხილვა გრძელდება. Პროცესზე მოსარჩელე მხარის კიდევ 4 მოწმე დაიკითხა. მოწმეებმა კენჭისყრის დღე დეტალურად გაიხსენეს და საკრებულოში არსებული სიტუაციის შესახებ სასამართლოს მოახსენეს. მოწმეთა შორის დაიკითხა ტელეკომპანია მეცხრე არხის ჟურნალისტიც, რომელსაც ლევანოვ ჯანდის იმპიჩმენტის დროს პრობლემები შეექმნა. თაკო ფეიქრიშვილის თქმით, ნახევარი საათის განმავლობაში დაცვის თანამშრომლები გამგეობის შენობაში არ უშვებდნენ და ეუბნებოდნენ, რომ ეს უფროსის დავალება იყო. მეცხრე არხის გადამღებმა ჯგუფმა სხდომაზე დასწრება მას შემდეგ შეძლო, რაც ყოფილი თავმჯდომარე თანამდებობაში ვიდან გადააყენეს. მოსარჩელე მხარემ დღეს მტკიცებულებების განხილვა დაასრულა. შემდეგ პროცესზე 7 მოწმეს წარადგენს მოპასუხე მხარე. ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარის საქმეზე მომდევნო სასამართლოს სხდომა 8 ივლისს 12 საათზე ჩაინიშნა. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ჩვენს მიერ წარმოდგენილი მოწმეების მიერ დადასტურებული ფაქტობრივი გარემოებები არსებითად იმოქმედებს იმ ფაქტობრივი გარემოებების დადასტურებისთვის სასამართლოსათვის, რაც ადასტურებს იმას, რომ ბატონი ლევანის თანამდებობიდან გადაღენების საკითხი იყო პროცედურული დარღვევები. როგორც წინა სხდომაზე, ასევე ამ სხდომაზეც მოწმეება ფაქტიურად სხვადასხვა თითქმის სხვადასხვა ჩვენებები მისცეს. ამას ჩვენ საპაიქრო სიტყვაში ყველაფერს დავაფიქსირებთ. რაც შეეხება ჩვენ მოწმეებს, ჩვენი მოწმეების დაკითხვა დაიწყება უკვე მეორე მომდევნო სასამართლოს ნომაზე 8.